Dimitri, is gahlaut otsnebisi sotsdametkhutmete nomeri shesabamisat momovali parlamentis tsarmomadgenelits. Me interesebs tkuentan vikitkho tu aks otsnebas asti chamoqalibebuli khedva vin urchevnia Amerikis Sheertebuli Shtatebis prezidentan. Otsnebis saparlamento gundis tsarmomadgeneli khar shesadzlo meti tavisukleba kondet tavrobisgan ganskhovit am protsesshi shefasebisas an raime tipis ganxadebobis ketebisas. Ხო, მოგესალმებით. პირველ რიგში საღამოშვიდობისა. სამწუხაროდ ცოტა ცუდად მესმის და შესაძლოა რაღაც კითხვა ბოლომდე ვერ გავიგო, მაგრამ მე მგონი კითხვის არსი გასაგებია ჩემთვის. თან ჩემი ხმა შემოდის. გისმენთ, ბატონ დიმიტრი. რა შეხება ამერიკის შეერთებული ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის არჩევნებს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა ბუნებრივია მთელი მსოფლიოსთვის, მათ შორის საქართველოსთვის. ძალიან რთულ მიუხედავად მესმის თქვენი კითხვის პათოსი, რადგან მე თავისუფალი ვარ შედარებით თქვა დიპლომატიური თქვა ჩარჩოსგან და შესაძლებელია უფრო თავისუფლად თქვა, მაგრამ მე ვიტყოდი, რომ ამ შემთხვევაში საქართველოს მთავრობისთვის და ხელისუფლებისთვის ძალიან მათ შორის პარლამენტისთვის ნებისმიერ შემთხვევაში ვინც იქნება რჩეული ამერიკული საზოგადო ამერიკული საზოგადოების ის იქნება ბუნებრივია მისაღები და ჩვენ ამ შემთხვევაში პრეფერენციების არც უფლება გვაქვს და არც სურვილი რომ ეს გამოამჟღავნოთ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ შენარჩუნდეს საქართველოს მიმართ ის პოლიტიკა რომელიც წლების განმავლობაში ბოლო ვთქვა 2010 და მეტი წლების განმავლობაში ჩამოყალიბდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელიც მიუხედავად იმისა, რომელი პოლიტიკური ჯგუფიდან იყო წარმოდგენილი პრეზიდენტი, გრძელდებოდა განსხვავებული აქცენტები, თუმცა საქართველოს ყოველთვის პრიორიტეტი იყო ამერიკის საგარეო პოლიტიკის და ჩვენ ამას ჩვენს თავზე ვთქვა გრძნობდით. ბატონ დიმიტრი, თქვენამდე ჩვენთან ეთერში იყო ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, მე არ ვიცი, ქონდა თუ არა საშუალება მისთვის მიგედევნებინათ თვალყური, თუმცა სერგი კაპანაძემ, საგარეო საქმეთა მინისტრის ყოფილმა მოადგილემ შეაფასა ქართული ოცნების 4-წლიანი მმართველობის ჩარჩოში ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობა როგორც ჩაგდებული, როგორც ძალიან შეფერხებული და წინ ვერ წასული, თუნდაც იმის გამო, რომ თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულების გაფორმება ვერ მოხერხდა. თქვენ გაქვთ ამაზე პასუხი? ამაზე რა თქმა უნდა, მაგ კითხვა უბრალოდ მის გამოთქმული აზრი ამჯერად ვერ გავიგე, თუმცა ეს ახალი არ არის. სამწუხაროდ ჩვენი ოპონენტები ცდილობენ, რომ წარმოაჩინონ საქართველო თითქოს და გაქრა საერთაშორისო რადარებიდან და გარკვეულწილად შეიძლება მართლებიც არიან, იმიტომ რომ საქართველო როგორც სკანდალური სახელმწიფო გაქრა საერთაშორისო რადარებიდან, ეს არის დემოკრატიული სახელმწიფო და ბუნებრივია ყოველდღიურად არის მის ბელგიაზე, არის მის საფრანგეთზე, არის მის იტალიაზე საუბარი, იმიტომ რომ ეს დემოკრატიული განვითარებული ქვეყნებია და ჩვენს ამ ქვეყნების რიგს უერთდება და შესაბამისად ისეთი საკითხები როგორც 7 ნოემბერი იყო 2007 წლის ან თუნდაც 2008 წლის ქართულ-რუსული ომი, ეს საკითხები აღარ დგას და ჩვენ მოთავრობა მოახერხა ის, რომ არც ადამიანის უფლებების, არც დემოკრატიული განვითარების კუთხით კითხვის ნიშნები აღარ ისმება საერთაშორისო თანამეგობრობაში, არც ვცდილობთ რომ რაღაცა შეერღებულ კონფლიქტები ავირიდო ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებს და ვცდილობთ რომ მოლაპარაკებების გზით შევამციროთ მომდინარე საფრთხეები და ბუნებრივი ამა გამოიწვია ის, რომ ისეთი ცხელი ერთილი საქართველოს აღარ არის, როგორც არის უკრაინა, ან იყო ცოტა ხნის წინ რამდენიმე თვის წინ, როდესაც შეერღებული ისე ვთქვათ შეტაკებები გრძელდებოდა, ან სირია. ბუნებრივი ამ საკითხებმა გადაფარა. თუ ჩვენი ოპონენტები ამას გულისხმობენ, ამაში რა თქმა უნდა ჩვენ ჩამოვხდებით. უფრო სკანდალურები იყო ჩვენ. თანმიმდევრული დემოკრატიული განვითარებისკენ მივიდოდა, სადაც შვიდი გარემო გვიდა. ბატონ დიმიტრი, უფრო შედეგის პრობლემას გულისხმობენ, თუნდაც აი თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ძალიან ცუდად მესმის. უფრო გულისხმობენ შედეგის პრობლემას, როგორც ასეთის იმ თვალსაზრისით, რომ კი ბატონო, ჩვენ არ ვართ სირია საბედნიეროდ, მაგრამ ვერც ის მოხერხდა, რომ ქვეყნის ტერიტორიების მეოთხედი არ იყოს ოკუპირებული და მცოცავი ანექსია არ იყოს ქვეყანაში და ამაზე მუდმივად არღელავდეს ჩვენი პარტნიორთა წრე. ეს ვერ მოხერხდა. აი სწორედ ამას გულისხმობენ. ამ თვალსაზრისით რა პასუხი? ძალიან ძალიან კაფი უარი ამ შუ ძალიან კაფი უარის და ძალიან შედეგიანი არის ამ კუთხით ქართული ოცნების საგარეო პოლიტიკა. პირველი, ჩვენ მოახერხეთ და 4 წლის განმავლობაში ავირიდეთ ნებისმიერი ფონის პროვოკაციები, არ წამოვაგეთ არც ერთზე და მოახერხეთ ის, რომ იმ რეგიონებში მეტნაკლები სიმშვიდე შევინარჩუნოთ, მიუხედავად იმისა, რომ ოკუპაცია რჩება ჩვენ ქართული პოლიტიკის და საერთაშორისო პოლიტიკის საქართველოს მიმართ მთავარ პრიორიტეტად. ამასთან ერთად
ჩვენ ვაგრძელებთ და ინტენსიურად თანამშრომლობთ ამერიკის შეერთებულ შტატებთან სხვადასხვა ფორმატებში. იქნება ეს ორმხრივი ურთიერთობები, ისეთი როგორც ამერიკა-ქართული თანამშრომლობის ქარტია იქნება თუ ნატოს მიმართებაში. აქ ცალსახად წინსვლა არის, როდესაც ჩვენ ვთქვათ არ შემდგარი მაპის მაგივრად გვეუბნებოდნენ, რომ კიდევ უფრო მეტი მივიღეთ, ჩვენ მივიღეთ მართლაც მნიშვნელოვანი ესე ვთქვათ პაკეტი თანამშრომლობის, რომელიც გაღრმავდა კიდევ უფრო მეც ვიტყვი 2008 წლის მერე შემცირებული, მნიშვნელოვნად შემცირებული სამხედრო თანამშრომლობა განახლდა სულ ეხლა ხანს და დაუბრუნდა იმ ძველ ფორმას, რომელიც არსებობდა მანამდე. გუშინ წინ იყო საუბარი საქართველოს პრემიერ-მინისტრსა და ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტთან. მე ეს უბრალოდ ის საკითხები, რომელიც უბრალოდ აჩვენებს იმას, რომ საქართველო და ამერიკის შეერთებული შტატები აგრძელებენ ძალიან ინტენსიურად თანამშრომლობას. საქართველო ღებულობს ყველა იმ დახმარებას, ყველა იმ ასე ვთქვათ მხარდაჭერას, რომელიც წლების განმავლობაში ხორციელდება და რაც თავარია, ამერიკის შეერთებული შტატები არის ერთ-ერთი მთავარი მხარდამჭერი იმ ასე ვთქვათ არაღიარების პოლიტიკის, რომელსაც ქართული დიპლომატია ძალიან წარმატებით ახორციელებს ამ წლების განმავლობაში. და კიდევ ერთხელ, თუ ასე ვთქვათ ჩვენი ოპონენტები ცდილობენ ასე ვთქვათ ძალიან პრიმიტიული ცივი ომის პერიოდის მსგავსი რიტორიკით წარმოაჩინონ ასე ვთქვათ ორპოლუსიან სამყაროთ, რომელშიც უბრალოდ ერთ მხარე უნდა ეშხუბებოდეს მეორეს, უბრალოდ ეს დღეს გამორიცხულია. არც ამერიკული პოლიტიკა, არც ევროპული პოლიტიკა ამისთვის ზათ არ არის. მათი თხოვნა და რჩევები და უბრალოდ ვიტყოდი, რომ ჩვენი პოლიტიკის ცალსახან ხარდაჭერაც იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენ არ შევქმნ ნით ახალი ცხელი წერტილი კავკასიაში, მაშინ როდესაც ძალიან დიდი თავის ტკივილია სოფლიოსთვის ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე პროცესები, სირიის გულისხმობ და მასთან დაკავშირებული პრობლემები და უკრაინასთან დაკავშირებული პრობლემები და ჩვენ ამ შემთხვევაში მოვახდინეთ, ასე ვქოთ, შევინარჩუნეთ ერთის ხრივ ძალიან კარგი კავშირები ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან და შეუწყეთ მათ ხელი, რომ მათი კონცენტრაცია მოხდარიყო ამ ცხელი წერტილების ჩახრობაში. ასევე ჩვენ მოვახდინეთ ის, რომ ამითი მოვახდინეთ საქართველოსში უსაფრთხოების და სტაბილური გარემო შექმნა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ეკონომიკური განვითარება მოხდეს. ასევე ძალიან დიდი წინსვლა გვაქვს და ამას ნებისმიერი საერთაშორისო ორგანიზაცია ასაბუთებს იმ დემოკრატიულ რეფორმებში, რომელიც ქვეყანაში ფაქტია, სახეზეა, თავისუფალი მედიის ადამიანების დაცვის კუთხე და ბუნებრივი ეს არის ის დასავლური ორიენტაცია, ეს არის დასავლეთთან თანამშრომლობის განსაკუთრებული ხაზი, რომელსაც ჩვენ მივახცეთ. ჩვენ არ გულისხმობთ მარტო საუბარს დასავლეთზე, არამედ ჩვენ შინაარსობრივად ვცვლით ქართულ სახელმწიფოს იმისთვის, რომ იყოს ნამდვილად ჭესმარიტი და დემოკრატიული დემოკრატია. არა, აქვს თუ არა საქართველოს მთავრობას თქვენი ინფორმაციით ან თქვენ გუნდს, ოცნების გუნდს, რაღაცნაირი სტრატეგიული ხაზი განსაზღვრული, რა უნდა იყოს პირველი ნაბიჯები იმ შემთხვევაში, თუ კი მოვა ხელისუფლებაში დემოკრატების კანდიდატი ან რესპუბლიკელების კანდიდატი? უნდა არსებობდეს თუ არა ეს ანალიზი და სამოქმედო გეგმა უკვე, და არსებობს თუ არა? ბუნებრივი არსებობს ესე ვთქვათ წინასწარი სამზადის იმასთან დაკავშირებით, თუ რომელი კანდიდატი გამოიმარჯვებს, მაგრამ ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ ჩვენი პოლიტიკა ცალსახად რჩება ამერიკის შეერთებულ შტატებთან და სტრატეგიული პარტნიორობის მიმართულებით და დარწმუნებული ვარ, რომ ეს მიმართულება არ შეიცვლება, მიუხედავად იმისა, რომელი პარტიის წარმომადგენელი იქნება არჩეული. ორივე კანდიდატი ძალიან კარგად ისნობს საქართველოს და ამის ესე ვთქვათ მათი პირადი ვიზიტები საქართველოში ძალიან მაღალი დონის შეხვედრებია, ამაზე მეტყველებს. ბუნებრივია საუბარი, დისკურსი ერთი პარტიის და მეორის განსხვავდება, უბრალოდ ერთი კანდიდატის და მეორესი, ამაშიც განსაკუთრებული არაფერი არ არის. კალბატონი, ჰილარი კლინტონი საუბრობს უფრო დიპლომატიური ენით, რომელიც ასე ვთქვათ მისი ასე ვთქვათ ბექგრაუნდზე წარსულიდან გამომდინარე ბუნებრივია. მეორე მხრივ ჩვენ ყავს ბიზნესმენი, რომელიც პოლიტიკური ესტაბლიშმენტისთვის შედარებით ახალია და ბუნებრივია ცოტადი განსხვავებული ლექსიკა და ფორმა აქვს საუბრის, თუმცა ესეც არის ერთგვარად მისი პოპულარობის მიზეზი, მაგრამ მათი პოლიტიკები ხშირ შემთხვევაში იკვეთება გარკვეულად საგარეო პოლიტიკის კუთხით, თუმცა ალბათ კი ყველაზე მეტ კითხვებს აჩენს რუსეთის მიმართ ბატონი ტრამპის დამოკიდებულება, რომელიც მე ვიტყოდი, რომ ცოტა უფრო გახსნილია თანამშრომლობისთვის, ვიდრე კალბატონ კლინტონის, და ახაც არის ძალიან კონკრეტული არგუმენტი. კალბატონ კლინტონი, როდესაც იყო სახელმწიფო მდივანი, მათ ჰქონდათ ეს და უბრალოდ მიცეს რუსეთს შესაძლებლობა გამოესწორებინა თავისი როლი, თავისი პოზიცია სოფლიოში და დაიწყეს ეგრეთ წოდებული გადატვირთვის პოლიტიკა, რომელიც არ გაამართლა და ბუნებრივია კალბატონ ჰილარი კლინტონი ამ პოლიტიკას დღეს აღარ უჭერს ხარს, იმიტომ რომ მის გამოცდილებაში ასე ვთქვათ ეს უკვე არის. ტრამპისთვის მის პრეზიდენტობის შემთხვევაში ეს ბუნებრივია, რომ მიცემს როგორც ნებისმიერი სხვა ახალი მოსული თეთრ სახლში, მიცემს და რუსეთს იმის საშუალებას, რომ გამოესწორებინა თავისი მდგომარეობა, ასე ვთქვათ იმიჯი, რომელიც ნამდვილად ვიტყვით, რომ შელახულია საერთაშორისო ასპარეზზე, და ბუნებრივია ეს რიტორიკა მის პროგრამაში არსებობს. ამ შემთხვევაში დიდი განსხვავება საბოლოო ჯამში ჩვენ რა უნდა ველოდეთ, იმიტომ რომ ერთის ხრივ ჩვენ ყავს ამერიკის პრეზიდენტები, რომელიც არჩეული იქნებიან
უბრალოდ არჩეული იქნება ერთი ან მეორე ამერიკელი მოსახლეობის მიერ და ისინი გაატარებენ იმ პოლიტიკას, რომელიც მნიშვნელოვანი ამერიკელი სახელმწიფოსთვის. მეორე მხრივ, არ უნდა დაგვაიწყდეს, რომ პარალელურად მიმდინარეობს როგორც სენატის, ისე თემთა პალატის არჩევნები, ანუ კონგრესის არჩევნები, სადაც მოსალოდნელია წინასწარი გამოკითხვებით, სენატში მოსალოდნელია დემოკრატიული პარტიის გამარჯვება, ხოლო თემთა პალატაში კონგრესმენებს, ასე ვთქვათ, რესპუბლიკელები შეინარჩუნებენ უმრავლესობას. შესაბამისად, ამერიკის პოლიტიკა კვლავ იქნება ძალიან დაბალანსებული იმ სტრატეგიული ხაზის გაგრძელება, რომელიც წლების განმავლობაში ამერიკას ახასიათებს და მათ შორის დარწმუნებულია საქართველოს მიმართაც იქნება. ბატონ დიმიტრი, და ფინალში მაქვს ერთი შეკითხვა კიდევ. დღეს ცნობილი გახდა უკრაინის პრეზიდენტის რეაქცია მიხეილ სააკაშვილის განცხადებას გადადგომასთან დაკავშირებით. პოროშენკო დააკმაყოფილებს. მე მაინტერესებს თქვენ ხელისუფლება ემზადებით თუ არა უფრო გააქტიურებისთვის უკრაინასთან კომუნიკაციის. ეს იყო ერთ-ერთი შემოფერხებელი, თუნდაც არა ოფიციალურად დეკლარირებული, მაგრამ მაინც ფიქრობ თუ არა რომ არის დასაგეგმი საერთო ინტერესების გამო უმაღლესი დონის ვიზიტი უკრაინაში? ეს კონკრეტულად მე ვერ გეტყვით, იგეგმება თუ არა უმაღლეს დონის ვიზიტი. ეს სალკესაუბრის თემაა და ალბათ უფრო საგარეო საქმეთა სამინისტროს უნდა მიმართოთ. თუმცა ძალიან სასიხარულოა ის, რომ ვთქვათ, უკრაინის ხელისუფლება თავისუფლდება იმ სისხლის სამართლის დამნაშავებისგან, რომელიც ქართული გაგებით, ქართული პოლიტიკის, ქართული, ვთქვათ, საქართველოსთვის არის სისხლის სამართლის დამნაშავები და მე მგონია, რომ ეს ძალიან დადებითი ტენდენციაა. თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში სააკაშვილი იქნებოდა თუ არა ოდესის გუბერნატორი, უკრაინა საქართველო პარტნიორობა, ესე სტრატეგიული პარტნიორობა, რომელიც ჩამოყალიბებულია კიდევ ერთხელ ბოლო რამდენიმე ათწლეულის განმავლობაში და ამას ეს ურყევია, ბუნებრივია და გაგრძელდება ასევე. ჩვენ საქართველო ყოველთვის იყო და არ შეება უკრაინის, ასე ვთქვათ, ტერიტორიული მთლიანობის ურყევი მხარდამჭერი და ამ პოლიტიკას საქართველო აუცილებლად გააგრძელებს. მადლობა დიმიტრი ცხიტიშვილს, ქართული ოცნების წარმომადგენელს, რომელიც პასუხობდა რუენის შეკითხვებს. ჩვენ რეკლამისკენ მივდივართ. რეკლამის შემდეგ გია ჯაფარიძე გირჩიდან დროებით. We'll be right back.